მეგობრებო, მოვედით და არ ვიცი, აუ, დიდ სტადიონზე თამაშობენ. დიდ სტადიონზე თამაშობენ და გადავიღები, იქ უფრო კარგად გადავიღებ, იმიტომ რომ დავჯდებით და აი იქ რო ვიღებდი, მაშინ არც ვიღებდი შეიძლება, ტელეფონი დამიჯდა ხო და ვეღარ გადავიღებდი. ხო და იქ არიან ახლა, ჩვეულებრივად დავჯდები და იქ გადავუღებ. რა. დაწყებული იქნება და ვიღაცამ წეხან ერთი გოლი გაიტანა და რა ვიცი. რო შევალთ გადავიღებთ და ანუ მეორე ვიდეოს დავდებ, იმიტომ რომ ეს ვიდეო უკვე მთავრდება. მალე დამთავრდება, ხო და არ იქნება რა. არხი გამოგვიწერეთ ხო TikTok-ით და YouTube-ით გახვეწებით. და მეგობრებო, ძალიან ბევრი და ძალიან სასაცილო ვიდეოები დაიდება. რასაც თქვენ გთხოვთ. მეგობრებო, ანუ თუ ეს ჩემი არხი ავა 100 ფოლოვერი თუ მეყოლება, ანუ ჩვენ უბანში იქით არის მიტოვებული სახლი და იქ შევალთ და ყველაფერს გადავიღებთ. რაც არ უნდა მეორე და მესამე ნაწილი დაგვჭირდეს რა. მე 300 მაქვს. მეგობრებო, ახლა ზევით დიდიან ადამიანები და არ ჩანენ, იმიტომ რომ ქვევით კარგად არ ჩანს. ხო და ახლა ჩავალთ. ხო და დაგიბრუნდებით. მეგობრებო, მივდივართ. აქ არ ტარდება რატომღაც. იქ ტარდება და გადავიღებთ. შევალ და გადავიღებ რა. აი. გაუშვი! ბიჭო, დამოგივიდა, ბურთი დაიჭირე და გააგორე. მოტრიალდი. კაი, რა გინდა? არ უნდა მათ მატაობა. გავიდა ჯალაბაძე! კაი, კაი, დაქიძება. კარიელში, ჯალო. გავყიდე დამცველი ყოფილა მაღლები და დიდები, ძალიან. ეს არის რა, არ შეიძლება პატარები. მეტი არ აყავს რა ქნას კაცო. ბიჭო, დიდები უნდა იჩალიჩო 12-იანები ვიღაცები უნდა ნახო არიან ბავშვები. ეს სხვა გუნდა ხო გამოვიდა? რა სხვა გუნდა ხო არის კაცო ბავშვები არიან. გადააგდე, ეს არის ბიჭო, არ არის. ეგრე გადააგდე, არ უნდა ეგ. არეულად თამაშობს თუ არა? რა წარგიხარ ესე გადაუგდე და ამოსულები არიან. ბიჭო, ახლოს ეთამაშეთ და ამოიწიეთ ცოტა. დროზე ქენი აქ, დროზე.